ხმაური იყო გვიან ღამით ხელვაჩაურში, სადაც ადგილობრივებმა ცენტრალური გზა გადაკეტეს. აქციის მონაწილეები 27 მარტს გარდაცვლილი 14 წლის მოზარდის საქმის გადაკვალიფიცირებას და სამხარაულის ექსპერტიზის დაჩქარებას ითხოვენ. დაღუპულის ოჯახის წევრებსა და საპატრულო პოლიციას შორის ინციდენტიც მოხდა. მარიამ ხაბაზი დეტალებით. გუშინ გვიან ღამით 1 საათის განმავლობაში ხელვაჩაურის ცენტრალური მაგისტრალი პარალიზებული იყო. 40 დღის წინ გარდაცვლილი მოზარდის ახლობლებმა გზა გადაკეტეს. აქციის მონაწილეები საქმის დროულ გამოძიებას ითხოვდნენ. თუკი არ მოვა ის პასუხი, რაც მოხდა სინამდვილეში, რომ ბავშვი მოკლეს სადარბაზოში, ჩვენ ვაპირებთ. ბრძოლას კი არა, ომს. ანონსაჩებებ ბრძოლებით, არ ვართ გამჩერებელი, არ ვართ დამძინებელი, არ ვართ მომსვენებელი. დაღუპული ოჯახის წევრებს მიაჩნიათ, რომ მოზარდის სამა ახალგაზრდა მოკლა. ისინი მათ დასჯას ითხოვენ. ჩემი შვილის მკვლელები დაიკავონ, პარბაშებენ, სამივე. ჩემი შვილი 40 დღეა დღეს შესულა მიწაში დება და მილიცია არ ეძებს. ექსპერტიზაო, ექსპერტიზა რა თუნდა. ჩემი გოგო ექსპერტიზა რა საჭიროა? დაარტყ ადამიანმა დამდაშავე მაღიარად დავარტყი. ბავშვი დარტყმის შედეგად გარდაიცვა და 40 დღეა ვერ გაირკვია ექსპერტიზამ. თუ ფული ჩამამთავრობამ, მე ვინმეს არ ვაჩუქებ ჩემ შვილს. ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიციაც. დაღუპულის ოჯახის წევრებს და საპატრულო პოლიციას შორის რამდენიმე ინციდენტიც მოხდა, თუმცა ვითარება რამდენიმე წუთში განიმუხტა. შეკრებილებს აჭარის სამართველოს უფროსი შეხვდა და პრობლემის მოგვარებას დაპირდა. ყველა მივდივარ თბილისში და დაჩქარდება ექსპერტიზის პასუხი. ასეთი პირობა. ამას გვიძებიან პირობას. ეს პირობა მიიღეთ სამართლოს. ახლა ხო სამართლოს და მიიღეთ ეს პირობა. შეგახსენებთ 14 წლის მოზარდი გაურკვეველ ვითარებაში 27 მარტს გარდაცვლილი იპოვეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით, საქმე კვლავ 115 მუხლითაა აღძრული. მიმდინარეობს გამოძიება.